Ne ya kudgal? Ağır mı çıra? Kudgal da kudgal sisi tar. Dilis kertmetistuiz adgelidan damikavşırdnen de mitxres ro modis damatebiti datsva da ragatse mankanebis mozdraoba rismeret gamovazqvadet ro savaraudot ikneba gangashi rats gamartlda da postet ro mobilizatsia igos movida bevri khalki movida da tsades barikadis alageba ak anu დაცვამ ცალა ბარიკადის ალაგება, რასაც გადავეღობეთ არმიოთ საშუალება, რის მერე გამოიძახეს პატრული. პატრულმა განგვიმარტა, რომ ჩვენ კანონს ვარღვევთ და გზაზე ვდგევართ და მოუწევთ ისეთივე ქმედებების ჩადენა, როგორც სიტყვებზე იყო, ანუ ჩვენი ფიზიკურად გაწევა. რის მერეც გავედით და ვნახეთ, რომ გზაზე იდგა მართლა ბევრი პატრულის მანქანა, შვიდამდე მსუბუქი მანქანა იდგა და ორი მინივენი. დავრეკეთ ყველასთან, ვისთანაც შეიძლება და ანუ გია თაგარეიშვილთან, პარლამენტის ეკოლოგიის კომიტეტის თავმჯდომარესთან. ფაქტი ის არის, რომ იყო მობილიზაცია პატრულის დიდი, დატრიალდნენ, ჩვენ აქ ვართ და ჯერ კიდევ აგრძელებთ ამ დგომას და ეხლა შევიმუშავებთ შემდეგ სტრატეგიას. პოლიციამ თვითონ გითხრა კიდე, ხო? პოლიციამ თვითონ მითხრა კი, რომ იგივე ეს გაკეთება მოუწევთ, რაც იმებზე გააკეთეს, ანუ ხელით ფეხით გამწიეს და გადამიყვანეს ციყვებზე და იგივე მოხდებაო აქაც. თუმცა ციყვებზე ჩვენ გავთვლითნი, იმის მერე სამოქალაქო ფაქტია. ძალიან გაწევია და ამდენის გაწევა ფიზიკურად ნამდვილად უფრო გაუჭირდება. ეხლა უნდა მოვიფიქროთ შემდეგი რა გეგმები შეიძლება ჰქონდეს, იმიტომ რომ ნუ ესეთი სრული მობილიზაცია ხშირად ნამდვილად გაგვიჭირდება და იქნება კიდე რაღაცა ბერგები გავუჭირდოთ. დასწრება გავუწევოთ კეთილი. მორიგეობა გრძელდება ხო თავისთავად? მორიგეობა თავისთავად გრძელდება, სადღაც ამისო, ანუ ეს ყველა ვარიანტი ყოველთვის იმუშავებს ეს ექსტრემალური გამოძახებები და იქნებ რაღაცა რომელიღაცა სამართლებრივი მხარე დაგვეხმაროს და რაღაცა ხმაინ გააჭერო მანახ სასამართლოს ჩაყარო. ის დეველოპმენტი აკონცელებს ამ შემოქმედებას თუ რამდენი სამართლიანად აკონცელებს და თქვენ მიმართა საუბარ კლასი მიჭირდება ჩვენ მიმართა ის სამსახურს და გამოთქვა შესამის დამადასტურებელ დოკუმენტაციას. ამის შემდგომ უკვე შეგეძლება რეალურად შეფასებას. იმიტომ რომ სამხურცელი ყოველ ნებისმიერ ფატვასთან მანაშოვლებული შეკრებების დროს ფაქტურა ქალაქში ყოფნის საქართველოს ტერიტორიაზე თუ თქვათ მოქალაქეების ჯგუფი რაღაც თქვათ მაღაცალების გაპროტესტო და საღვთაბანოს ერთ-ერთი ფუნქცია და მნიშვნელოვანი როლი ეგარის რომ თქვათ მოქალაქეების სამსახურში და მოქალაქეების აჯანყებას და პოლიციას და იყოს ცნობილი რაღაცა. ჩვენ სამსა ჩელში ვთქვა. მაგარი და მომენტი შეიძლება ამას სული აუწყოს და პასუხს. ეტოალაპარაკა ზომერმას თქვა რომ ხო ნუ ახლა ეგზამენო აბა უმაღლეს ფუნქციებზე.